Russia face any consequence? თუ ვლადიმერ პუტინი პარასკევს თქვენთან შეხვედრის შემდეგ არ დასთანხმდება ომის შეწყვეტას, ამას შედეგები მოჰყვება? Yes, they will. Yeah. What will the consequences There will be. დიახ, მოჰყვება. ძალიან მძიმე შედეგები მოჰყვება. Say there will be very severe consequences. Yes. We had a very good call. He was on the call. President Zelensky was on the call. ძალიან კარგი სატელეფონო საუბარი გვქონდა. პრეზიდენტი ზელენსკიც ჩართული იყო. საუბარს 10 ქულით შევაფასებდი, ძალიან მეგობრულად. ლიდერებს ვიცნობ, რადგან როგორც იცით, ნატოს სამიტზე ვიყავი. ბიუჯეტი 2%-დან 5%-მდე ავიყვანე. 2%, რომელსაც არ იხდიდნენ, გავზარდე 5%-მდე, რაც თავდაცვითუნარიანობის გასაზრდელად ტრილიონობით დოლარს უზრუნველყოფს. ახლა პრეზიდენტ პუტინს შევხვდები და შემდეგ ევროპელ ლიდერებსა და პრეზიდენტ ზელენსკის დაურეკავ ჯერ პრეზიდენტ ზელენსკის. დიდი შანსია, რომ გვექნება მეორე შეხვედრაც, რომელიც პირველზე უფრო პროდუქტიული იქნება, რადგან პირველ შეხვედრაზე პუტინთან გავარკვევ, სად ვართ და რის გაკეთებას ვაპირებთ. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს ბაიდენის ომია, ეს ჩემი ომი არ არის. ამ საქმეში მან ჩაგვითრია და ეს არასდროს უნდა მომხდარიყო. ეს ომი არასდროს დაიწყებოდა მე რომ პრეზიდენტი ვყოფილიყავი, მაგრამ ესაა ის, რაც არის და მე აქ ვარ მის გამოსასწორებლად და შესაჩერებლად. გასულ კვირას 7213 ადამიანი დაიღუპა, ძირითადად ჯარისკაცები. ქალაქებისთვის რაკეტების სროლაც ვითარებას არ აუმჯობესებს. ეს ჯარისკაცები ამერიკელები არ არიან, მაგრამ თუ ბევრი სიცოცხლის გადარჩენას შევძლებთ, შესანიშნავი იქნება. ბოლო ექვსი თვის განმავლობაში ხუთი ომი შევაჩერე და ამასთანავე ირანის ბირთვული პოტენციალი გავანადგურეთ. სხვათა შორის ეს სწორი შეფასება აღმოჩნდა, რადგან მანამდე ზოგიერთი პრესა ამბობდა, რომ ეს პოტენციალი შეიძლება არ განადგურებულიყო. მოკლედ რომ ვთქვათ, თუ პუტინთან პირველი შეხვედრა კარგად ჩაივლის, მეორე შეხვედრა სწრაფად დაიგეგმება. მსურს ეს დაუყოვნებლივ მოხდეს და თუ პრეზიდენტ პუტინსა და ზელენსკის სურვილი ექნებათ, მეც მივიღო მონაწილეობა, აუცილებლად დავესწრები. მეორე შეხვედრას შედეგი აუცილებლად მოჰყვება, პირველი კი უბრალოდ მისთვის მზადებაა. თუმცა თუ მე ჩავთვლი, რომ მისი ჩატარება არ იქნება მიზანშეწონილი, რადგან ვერ მივიღე საჭირო პასუხები, მაშინ მეორე შეხვედრა არ შედგება. First one goes.